მამებიდან მეექვსე საუკუნეში საქართველოში სირიიდან შემოვიდნენ ასურელი ბერები, რომლებიც წყაროებში მოიხსენიება როგორც ათსამმეტი ასურელი მამანი. მეცნიერები ფიქრობენ, რომ ისინი რამოდენიმე ნაკადით შემოვიდნენ კავკასიაში და იყვნენ ბევრად მეტნი. თუმცა ისტორიამ შემოგვინახა 13 გამორჩეული ბერის სახელები: იოანე, ისე, დავითი, ზენონი, შიო, ისიდორე, თადეოზი, ანტონი, პიროსი, მიქაელი, იოსები, სტეფანე და აბიბოსი. გადასტურებულია, რომ ამავე პერიოდში და ამავე მიზნით სირიელი მოღვაწენი ალბანეთსა და სომხეთში ჩასულან. ასურელმა მამებმა თავიანთი ღვაწლი განდეგილობით დაიწყეს. დროთა განმავლობაში მათ სამყოფელთან ეკლესიის მშენებლობები დაიწყო, რამაც გაზარდა მორწმუნეთა რიცხვი და ბოლოს ორგანიზებულ სამონაზვნო ცხოვრების წესად ჩამოყალიბდა. ასურელ მამათა ღვაწლი საქართველოს ეკლესიის ისტორიაში ეპოქალური მნიშვნელობისაა. მათ საფუძველი ჩაუყარეს ქრისტიანული ცხოვრების ახალ წესს, მონაზვნობას. ქრისტიანულმა ორიენტაციამ დიდი გავლენა მოახდინა ასევე ქვეყნის კულტურულ-პოლიტიკურ ცხოვრებაზეც. ქვეყანამ გეზი აიღო ევროპისკენ და ქრისტიანულ ბერძნულ-ბიზანტიური სამყაროსკენ. ქართული ფეოდალურ-ქრისტიანული კულტურის გავრცელება და გამტკიცება ნიადაგს უმზადებდა განმათავისუფლებელ ბრძოლებს ირანის წინააღმდეგ. განამტკიცებდა ბერძნულ-ბიზანტიურ ორიენტაციას. ასურელ მამათა წინამძღვარი იყო იოანე, რომელიც ზედაზნის მთაზე დამკვიდრდა და ეწოდა იოანე ზედაზნელი. ცხეთასთან ახლოს მოღვაწეობდა შიომღვიმელი. წილკანში მამა ისე წილკნელი, სამთავისში ისიდორე სამთავნელი, კახეთში იოსებ ალავერდელი, ზენონ იყალთოელი, სტეფანე ქიზიყელი ანუ ხირსელი და აბიბოს ნეკრესელი. მარტყოფში მოღვაწეობდა ანტონ მარტყოფელი, ბრეჩში პიროს ბრეთელი, ულუმბოში მიქაელ ულუმბოელი, ხოლო მამა დავითი წავიდა უკაცრიელ უდაბნოში, სადაც შეიქმნა უზარმაზარი სამონასტრო კომპლექსი დავით გარეჯა. მხოლოდ მეცამეტე მამის თადეო სტეფან წმინდელის საფლავი არაა ზუსტად ცნობილი. ფიქრობენ, რომ ის კასპში დაიკრძალა, თეთრახევის მონასტერში. 13 ასურელი მამის მოღვაწეობამ თვალსაჩინო კვალი დატოვა ქართულ სახელმწიფოში. აი ახლა ვიმყოფებით ამ საოცარ ადგილას, სადაც უძველესი დროიდან ადამიანის ყურადღება მიქცეული იყო ამ ესე იგი წმინდა ადგილისადმი. ჯერ წარმართული ადგილი იყო, მართალია, მაგრამ შემდეგ ზედაზადენი, თვითონ ეს სიტყვა ნიშნავს, ესე იგი ზედაზენი ნიშნავს ზედაზადენს, ანუ წარმართული კერპი იყო გადმოცემით აქ აღნიშნული, ასე აქ დადგმული მეორე საუკუნეში მეფე ფარნაჯომის მიერ. ნუ თუმცა არავითარი გათხრების დროს აქ აღმოჩენილი ეს ამ პერიოდის არაფერი არ არის. მაგრამ შემდეგ უკვე ქრისტიანობის დამკვიდრების შემდეგ აქ მოვიდა ერთ-ერთი მთავარი მამათაგანი, ასურელ მამათაგანი იოანე თავის მოწაფეებთან ერთად. აქ წარმოიდგინეთ, მაშინ ეს იყო ძალიან უდაბური და ძნელად მოსახწევი ადგილი, მაგრამ რომელიც გადაჰყურებდა მცხეთას და მთელ გარშემო მიდამოს და აი აქ დამკვიდრდა იოანე ზედაზნელად შემდეგ წოდებული და ააგო პატარა ეკუდერი, რომელშიც ლოცულობდა და ყავდა თავისი, ასე ვთქვათ, სამწყსოც თავისი, ესე იგი, ის სამღვდელო პირები, რომლებიც შემდეგ მან გააგზავნა თითქმის მთელ ქართლსა და კახეთში სამისიონერო მოღვაწეობისათვის. შემდეგ იგი, როდესაც ის გარდაიცვალა, ღრმად მოხუცებული უკვე 70-იან წლებში მეექვსე საუკუნის, ჯერ დაასაფლავეს ამ მაღალი 1350 მეტრამდეა ზედაზენი, აი ამ მაღალი მთის ძირში.
პირობითა თათას მონასტერი ერქვა, მაგრამ როგორც ქვეუბნება მისი ბიოგრაფია, არ მიიღო მიწამ, არ მიიღო ეს მისი, ასე ვთქვათ, მისი წმინდა გვამი, რადგან მას ჰქონდა დატოვებული ასეთი ანდერძი, რომ იქ დამასაფლავეთ, სადაც მთელი ცხოვრება, ცხოვრების დიდი ნაწილი ლოცულობდა და სადაც მოღვაწეობდა. და машин амоიტანეს ისე მისი წმინდა ნაწილები აი აქ და დაასაფლავეს იმ ეკუდერში, რომელშიც ის ცხოვრობდა და მოღვაწეობდა. და ამჟამად შეგვიძლია მე რომ ნახოთ ის ეკუდერიც, რომელზედაც შემდეგ მერვე საუკუნეში დააშენეს, კლემენტეოს პატრიარქის დროს დააშენეს სამეკლესიანი ბაზილიკა, რომელსაც ჩვენ ხედავთ ახლა, ეს სამეკლესიანი ბაზილიკა. და აი ამ ბაზილიკის ერთ-ერთი ნაწილი შეჭრილია მასში, ასე ვთქვათ, ეს ეკვდერი, სადაც წმინდა იოანე ზედაზნელი არის დაკრძალული. Ну თვითონ მონასტერი მთელი, ასე ვთქვათ, მთელი შუა საუკუნეების მანძილზე იყო ძალიან მნიშვნელოვანი კერა. 1101 წელს მონასტერი აიღო, გამაგრებული ციხესიმაგრე იყო მაშინ ფაქტიურად, და თურქები იდგნენ 1101 წელს თურქები იყვნენ და კახეთის მეფე კვირიკე. და დავით აღმაშენებელმა აიღო, რადგან აი კახეთის მეფის ტერიტორია მაშინ აქამდე ვრცელდებოდა მცხეთამდე. და ამ ზედაზნის ციხესიმაგრის აღებით კახეთი შემოიერთა დავით აღმაშენებელმა. Ну, შემდეგ ისე აგრძელებს როგორც მნიშვნელოვანი სამონასტრო ცენტრი არსებობას. და იარსება მონასტერმა 1705 წლამდე. შემდეგ ერთი პერიოდი ჩაკვდა ცხოვრება მონასტერში, მაგრამ მე-18 საუკუნის ბოლოს ისევ აღორძინდა, ისევ დაიწყო აქ სამონასტრო ცხოვრება. საბოლოოდ მე-19-შიც დამკვიდრდა აქ ალექსანდრე ოქროპირიძე, რომელმაც, ну, გარკვეულწილად, როგორც შიომღვიმეში გარკვეულწილად ჩაატარა აქ აღდგენითი სამუშაოები და ესე იგი აქ მოღვაწეობდა გარდაცვალებამდე, რომ თუმცა შემდეგ შიომღვიმეში დააკრძალეს ალექსანდრე ოქროპირიძე. ამ მონასტერს მოკლედ აქვს, რა თქმა უნდა, ისევ დაკავშირებული ამასთან სასწაულებრივი ქმედებები იოანე ზედაზნელის, მაგალითად წყარო არისო, შორიდან მოქონდათ წყალი და ნუ მისი ლოცვის შედეგად გადმოცემით დღესაც არის მახლობლად მონასტრისა წყარო, რომელიც დღესაც გადმოედინება. და ნუ შეგვიძლია ახლა ნახოთ თვითონ ალბათ მისი ლოსკუმა. აი ახლა ვართ ყველაზე წმინდა ადგილას ამ მონასტრის ეკლესიის, სადაც დაკრძალული არის წმინდა ნაწილები იოანე ზედაზნელის, რომელიც როგორც აღნიშნეთ თავიდან სხვაგან აპირებდნენ მთის ძირას დაკრძალვას და შემდეგ მოითხოვა ფაქტიურად მისმა წმინდა ნაწილებმა, რომ აქ ყოფილიყო იმ ეკვდერში, რომელიც მან ააშენა და სადაც მოღვაწეობდა. და აი აქ გახლავთ ეს მისი ლოსკუმა, სადაც არის იოანე ზედაზნელი მეექვსე საუკუნის, სადაც 70-იან წლებში დაკრძალული. ხო, ეს არის, აი აქ შეგვიძლია ნახოთ, რომ ეს არის უძველესი ჭა, რომელიც უკვე მისივე მოღვაწეობის დროს არსებობდა. ერთად წყალი ჭირდა მაშინ ძალიან, შორიდან მოქონდათ და შემდეგ მისი ლოცვით ცოტა არც თუ ძალიან შორს მონასტრიდან ახალი წყარო გაჩნდა, მაგრამ ეს ერთ-ერთი უძველესი გახლავთ ჭა.
აი აქ ჩანს ალბათ თეთრი მარმარილოს ლუსკუმა, ანუ ესე იგი მისი აღნიშნულია ის ადგილი, სადაც ექვთიმე კერესელიძე ერთ-ერთი დიდი მაშრალი ქართული საგალობლების შეკრებისა და გადმოწერისა, ეს უზარმაზარი საქმე გააკეთა წმინდა შერაცხულმა ექვთიმემ, რომ გადმოწერა შეკრიბა ეს ხელნაწერები და გადმოწერა და ახალ გააწყო უმრავლესი მათგანი გავრცელებულ მსოფლიოში მიღებულ სანოტო ნიშნებზე. აი ეს ხახლავთ საფლავი წმინდა ექვთიმე აღსარებლისა, როგორც წმინდანას შერაცხვის შემდეგ მას მიენიჭა ასეთი წოდება. ის კარგად დიდხანს ცხოვრობდა, აგერ ნახეთ 1865-1944 წლებში და ნუ სიცოცხლის ბოლო წლები საერთოდ ის დაიწყებული და არავინ არ იყო მისი ამ უდიდესი შრომის დამფასებელი, მხოლოდ აი ახლა დამოუკიდებელი საქართველოს ხელმეორედ აღორძინების შემდეგ მას მიეგო სათანადო პატივი და აღინიშნა მისი როგორც ღვაწლი, ასევე წმინდანად შეირაცხა და აგერ მისი საფლავიც გამორჩეულად შეუძლია ნახოს ყოველმა მნახველმა. ვიწყე წერა ღვთისა მიმართ საწმუნოებით, ვიშრომე სასოებით და დავასრულე სიყვარულით. ეხლა ვიმყოფებით ისტორიული ისეთი მნიშვნელოვანი ეპარქიის ცენტრის გალავანთან და კარიბჭესთან, როგორიც არის წილკანი. ჩვენ ვიმყოფებით წილკნის ეპარქიის ცენტრში. ეს ტაძარი ამჟამად რომელიც არის მოღწეული არის უფრო გვიან აშენებული, მაგრამ მე-17-18 საუკუნეში ასევე გალავანი, მაგრამ როგორც ვიცით წილკანის საეპისკოპოსო კათედრა დაარსდა მეექვსე საუკუნეში. ჯერ კიდევ შესაძლოა ვახტანგის დროსაც კი იყო, გორგასალის დროს, თუმცა წყაროებში არ იხსენიება, მაგრამ წილკნელი ეპისკოპოსი იხსენიება 506 წლის დვინის კრებაზე, რომელიც სომხეთში ჩაწარდა და იქ ესწრებოდა წილკნის ეპისკოპოსი. ამგვარად უნდა აღინიშნოს, რომ ალბათ უკვე ვახტანგ გორგასალის დროსაც იყო როგორც მოქმედი იყო ამ შემთხვევაში ეკლესია და მეექვსე საუკუნიდან დაარსდა როგორც საეპარქიო ცენტრი ერთ-ერთი გამორჩეული ასურელი მამის ისე წილკნელის მიერ და ნუ მოგესება 13 ასურელი მამა, თუმცა სინამდვილეში როგორც ამობენ უფრო მეტი იყვნენ, მაგრამ გამორჩეულად 13 ახსენებენ, 13 ასურელ მამას და ივანე ზედაზნელის ერთ-ერთი გამორჩეული მოწაფე გახდათ ისე წილკნელი. მას უკავშირდება ზოგიერთი სასწაული, მაგალითად აი ეს წერია, რომ მან მის ამ 13 ასურელ მამის ბიოგრაფიებში, ცოტა გვიან არის, არ არის მეექვსე საუკუნეში და მე-17 საუკუნეში დაწერილი, რომ მან კვერთხით წყალი გადმოიყვანა დინარიდან, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ეს რეალისტურათაც ახსნათ, რომ ძალიან სწრაფად გამოიყვანა არხი. მდინარე და წყალი აქ თურმე ნადგენის იყო, არ იყო წყალი და დიდ ნაკლებობას განიცდიდა წყლის მოსახლეობა და აი ისე წილკნელმა გამოასწორა ეს ამბავი. წილკანი არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ცენტრი, რადგან აქედან საეპარქიო ცენტრი, რადგან აქედან ხდებოდა ესე იგი მთელი მთიულეთის მთეულთა, როგორც წყაროებში წერია, ასევე წემს მთავარი აქედან იყო მათი, ანუ წილკანიდან და მათ ექვემდებარებოდა ორივე არაგვი, როგორც ამბობს ვახუშტი და ბაზალეთი. ამგვარად ეს იყო და თვითონ სახელი წილკანი ალბათ მოდის წინკარიდან, რადგან აი აქედან იწყებოდა ეს მთეულეთი და მთეულეთის გამგებელი სულიერად იჯდა აქ. უფრო მოგვიანო ხანაში წილკანი გახდა ზაგანის ძეების საკუთრება მე-19 საუკუნეში და ნუ მაშინ დაკარგა ის მნიშვნელოვანი სტატუსი. შემდეგ ისევ დაიბრუნა და ცენტრი იყო ყოველთვის ამ თეულთა და არაგვის და ბაზალეთის მხარის და გაუქმდა საბოლოოდ 1800
სამ წელს. როდესაც რუსეთის სამ წელს დაიწყო, ასე ვთქვათ, მისი შეზღუდვა და 11 წელს როცა ავტოკეფალია, ანუ თვითმწყემსობა ქართული ეკლესიისა გაუქმდა რუსული ეკლესიის მიერ. აი მაშინ მოხდა შემჭიდროება უკიდურესად ქართული ტაძარ მონასტრების გაუქმება და აი მათ შორის წილკანიც აღარ გახდა მოქმედი, სადაც 1968 წლამდე. რუსულმა ეკლესიამ საჭიროდ მიიჩნია მრავალი ქართული ეკლესიის დახურვა, ეკლესია მონასტრის და მათ შორის წილკანის მოხდა, წილკნის ეკლესიაც და მხოლოდ ძალიან გვიან მოხდა მისი აღორძინება. Да, ну, დღესაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კერა, მნიშვნელოვანი ეპარქიული ცენტრია და თვითონ ისე წილკნელიც გადმოცემით არის დასაფლავებული აქ და ამავე დროს ხო, სასაულმოქმედი ეს ღვთისმშობლის ხატი, რომელიც ძალიან დიდი სასწაულებს ახდენდა და კურნავდა და ну, დღეს აქ დედანი არ არის, რამდენთაც ვიცი, წაღებულია მუზეუმში. ეს წილკნის ღვთისმშობელი გადმოცემით გამოატანა ბაკურს მირიანის ძეს ბიზანტიის კეისარმა კონსტანტინემ, ხო, აი ეს არის, ეს გახლავთ, კონსტანტინემ გამოატანა და როგორც საჩუქარდა ძღვენი იბერიას და მაშინვე ფიქრობენ, რომ მაშინვე აქ იქნა დავანებული. ეს არის ასლი, მაგრამ ну, გადმოცემით ხატი შექმნილია ლუკას მახარებლის მიერ იესოს აკვნის ფიცარზე. Ну, ეს არის ეკლესიური გადმოცემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვიცით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ხატი იყო და ისე შექმნილია ენკაუსტიკის ტექნიკით. ენკაუსტიკა არის ცვილის ტექნიკა, ცვილის. ანუ ეს ფერები შერეულია ცვილში და უფრო გამძლეა, საუკუნეებს უძლებს ისე ეს ტექნიკით არის შექმნილი და ну, გადმოცემით ლუკა მახარებელს უკავშირდება. ხო, ну, აი შეგვიძლია ვაჩვენოთ ეს გადმოცემით, და ამ ადგილას იქნა დაკრძალული ისე წილკნელი ერთ-ერთი ასურელი მამათაგანი, რომელიც, როგორც გითხარით, გამოირჩევა თავისი მოღვაწეობით და მან შექმნა აქ ფაქტიურად ეპარქიის ცენტრი, განამშვენა აქაურობა და ну, სასწაულებსაც ახდენდა, გითხარით, აი წყალთან არის მისი სახელი დაკავშირებული წყლის გამოყვანასთან და აი აქ არის დაკრძალული. ხო, არქიტექტურაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს მოღწეული ტაძარი არის გვიანდელი, აი ეს ჩვარგუმბათოვანი, 17-18 ალბათ და ნაწილობრივ ჩართულია მასში უფრო ადრეული ტაძრების პატარა ნაწილები. და შეგვიძლია გარეთაც ვნახოთ, შიგნითაც, ამჟამად, როგორც გვთქვი, ეს არ არის ძველი ტაძარი, მაგრამ არის მოღწეული ნაწილები იმ ძველი ტაძრების, რომლებიც აქ მანამდე არსებულა. და მოხატულობა არის კიდევ ისიც გვიანდელი, 17 საუკუნის წარწერით, ორმაგ ჩარჩოში ქრისტე მაკურთხეველი და ერთხელში, ну, ჩვეულებრივ ეს ერთხელში აკურთხებს ქრისტე მაცხოვარი და მეორე ხელში გადაშლილი ბიბლია უჭირავს. ახლა ვიმყოფებით აი ამ შესანიშნავ ადგილას, რომელსაც ქმნის თვითონ ალავერდის ტაძარი და მისი გარშემო არსებული
სხვადასხვა დამხმარე ნაგებობები, ასევე გალავანი, უფრო გვიანდელი ვიდრე ძირითადი ნაგებობა. ძირითადი ალავერდის ძირითადი ტაძარი პირველად მეექვსე საუკუნეში ამ ადგილას ერთ-ერთმა ასურელმა მამამ იოსებ ალავერდელმა, რომელიც ზეწოდება ამ დროიდან ამბათი და ამბა მამას ნიშნავს აღმოსავლურად, არაბულ, თურქულად და მამა, ესე იგი ყოველთვის როდესაც ამბობენ ალავერდელს, ითქმება ამბა ალავერდელი, მამა ალავერდელი. და იოსებ ალავერდელის მიერ დაარსებული აქ აი ამ ადგილას ტაძარი შემდეგ მე-11 საუკუნეში კახეთის მეფე კვირიკე პირველმა ააგო აი ეს უზარმაზარი ტაძარი, რომელიც იმას ნიშნავდა, რომ აი საქართველოს აღორძინება იწყება, იმიტომ რომ ამ ტაძრების აგება ასე მარტივად არ ხდება ეკონომიკურად, პოლიტიკურად, რელიგიურად, აი ძალიან განვითარებული უნდა იყოს ქვეყანა. მართალია ეს ცალკე კახეთია ამ დროს კიდე კვირიკე პირველი, მაგრამ მე-10 საუკუნე არის სწორედ აღორძინება ქართული სამეფოს სამთავროების, ჯერ კიდე გაერთიანებამდე და აი ასეთი წყინვალი დიდებული ტაძარი აიგო. ისეთი აი ღერძი ასე ვთქვათ ქართული მართლმადიდებლობისა, როგორიც იყო ვთქვათ სვეტი ცხოველი, ბაგრატის ტაძარი, ოშკი და ერთ-ერთი აი აღმოსავლეთ საქართველოში კახეთში ეს ალავერდის დიდებული ტაძარი. Ну მე რა აღარ გადახდა, რაც კახეთს გადახდა, ის გადახდა ალავერდს, ეს მთელი შემოსევები. მე-15 საუკუნეში ალექსანდრე პირველმა კახეთის მეფემ აღადგინა დანგრეული გუმბათი. გუმბათი ამდენ შემოსევების გამოც, მიწისძვრების გამოც და გუმბათი აღადგინა ძალიან მაღალი, მაგრამ სავარაუდოდ დიდი იყო მაშინაც, სანამ ჩაინგრეოდა გუმბათი. დღესდღეობით გუმბათი არის 50 მეტრი და თლიანად არა გუმბათი, გუმბათის ჩათვლი თლიანად და ასეთი მაღალი ეკლესია საქართველოში სხვა არ არის. ეხლა როგორც გითხარით, ეს არის აღდგენილი, მაგრამ სავარაუდოდ თავიდანაც მაღალი იყო გუმბათი. და საერთოდ ამ პერიოდში კახურ ძეგლებს ახასიათებთ მაღალი, პროპორციულად ბევრად უფრო მაღალი ტაძრები, ისა გუმბათები, ვიდრე ვთქვათ დანარჩენ ესე იგი ნაწილებთან შედარებით ტაძრისა. და ну, ესე იგი ალავერდის ისტორიაში მრავალი ესე იგი შეიძლება შემოსევა და დანგრევა და ერთ-ერთი საშინელი შემოსევა რა თქმა უნდა შაჰაბაზის იყო 1616 წელს, მაგრამ მანამდეც რა ვიცი, თუ კი რამე საქართველოს და კახეთს უჭირდა, ალავერდსაც უჭირდა და მერე როცა მოხდა აღორძინება ტაძრის, ყოველთვის ეს იყო, რომ კახეთიც და საქართველოს ესე იგი რაღაცა იარებს იშუშებდა იმ დროს, როცა ხდებოდა აღდგენა. და აი ასე იყო ალავერდთან დაკავშირებით. თვითონ სახელი ალავერდიც სხვადასხვა გადმოცემა აზრია, საიდან მოდის. ვახუშტი ამბობს ალვან გვერდი იყო, ანუ ალვანი, ალვანი ხო არის, ალვანი და ალვან გვერდი, მაგრამ როგორც ჩანს ეს მაინც აღმოსავლურ მუსულმანური გამარჯვებას ნიშნავს ალავერდი. არის წმინდა გიორგის ტაძარი სახელობის, თუმცა მერე მე-19-ში ეგზარქოსებმა ჯვრის ამაღლების სახელზე გადაარქვეს, მაგრამ სინამდვილეში ეს უნდა იყოს მაინც უნდა ვთქვათ, რომ ეს უნდა იყოს წმინდა გიორგის, ნითუმეტეს კარებჭეზე, რომელიც ნახეთ ალბათ, ის ფერადი შესრულებული ფრესკა, სადაც არის ორი მომენტი წმინდა გიორგის ციკლიდან, ბიოგრაფიიდან. ეს არის ლასია ქალაქი, ცნობილია მისი ბიოგრაფიიდან და მეორე არის ესე იგი ყრმა გამოხსნა ყრმისა ცხენით და ფიქრობენ, რომ რატო ეს რაღაც მე-17-18 საუკუნის ფრესკაა და თვითონ ალექსანდრე პირველი გადაარჩინა დიდმა თავადმა კახეთისამ, სწორედ აი პატარა ყრმა იყო, როცა შემოესივნენ და ქართველები და კახელები ამ დროს ქართველები და კახელები ებრძოდნენ და არ არის აქ საერთოდ ყრმა, ცირე ყრმა იყო და დამალა თავადმა და თითქოს აი ეს სიუჟეტიც აისახა წმინდა გიორგის ციკლში ბიოგრაფიის.
ну ра შეიძლება კიდე ითქვას აი თითქოს ხო აქ გახდა მე უწმინდესი ადგილი სადაც მარხავდნენ ყველა გამორჩეულ მეფეს ეს გახდა საძვალე აღმოსავლეთ საქართველოს მეფეების კახეთის კერძოდ და აქ არის და ისე იგი ნაწილები წმინდა ნაწილები ნაწილი აი საკურთხეველში ქეთევან დედოფლის და აი ახლა როგორც გახდა ჩვენთვის ცნობილი დანარჩენი ნაწილი რომელიც იქნება ჩამოსვენებული ინდოეთიდან სადაც იყო ნაწამები წმინდა ქეთევანი შაჰაბაზის მიერ შაჰაბას პირველის მიერ ის ნაწილებიც აი სულ ახლა მოხდება მათი დაკრძალვა ალავერდში და ეს ის დიდი დღესასწაული იქნება ასევე იყო სულ მოხატული ალავერდი დღესდღეობით ხო მე შეათეთრეს რუსმა ეგზარქოსებმა მაგრამ მე როცა მოიხსნა ეს ნელ-ნელა მოიხსნა ეს ფენები თეთრი ფენები იმ შელესილობისა გვიან საუკუნეში და ანუ გვიანში კი არა მე-19-ში მოხდა ეს და რომ მოიხსნა აღმოჩნდა რომ არის მე-11 საუკუნის ფცირე ნაწილი მე-13 საუკუნის ფრესკები და რაც შეეხება ისევ იმას რომ დასაფლავებული აქ არის გარდა ქეთევანისა რამდენიმე კახეთის მეფე ასევე ისე იგი მღვდელმთავრები მე კიდევ მინდა ხო ასევე ისე იგი მინდა გამოვყურო აქ არის დასაფლავებული ალავერდელი პეტრე მეუფე პეტრე პირდაპირ საკურთხევლის წინ არის და ასევე ну გამორჩეული არაერთი პიროვნება თუნდაც ალავერდის ისტორიიდან ალავერდის ტაძრის ისტორიიდან რომ მოკლა ავგიორგი თავისი მამა ალექსანდრე პირველი ისიც აქ არის დაკრძალული და ზოგიერთ ფრესკაზე ფიქრობენ რომ სწორედ ავგიორგი სამი ის არის მე-15 საუკუნის ფრესკა მე-16 საუკუნის ფრესკა და იქ არის სამი ფიგურა სამეფო და აი ერთ-ერთი უნდა იყოს ავგიორგი რომელმაც მე ძალიან მოინანია არის მისი ესე იგი ეს მონანიებითი ლოცვა და აღსარება მას შემდეგ რაც საშინელი ცოდვა და შეიძინა და мама და საოცარია რომ მე ალექსანდრე მეორესაც იგივე დაებარდა შვილმა მოკლა კონსტანტინემ გამაჰმადიანებულმა აბას პირველის მითითებით და აი ისიც აქ არის დაკრძალული ალექსანდრე მეორე ესე იგი გახდა მეფეები გამორჩეული ალბათ კვირიკე პირველიც ეს იყო ყველაზე განთქმული ვინც ააგო და მე-10 საუკუნის უდიდესი მეფე იყო. საინტერესო კიდე რა არის, რომ აი აღმოსავლეთით, აი ახლა ბათქაშით იყო დაფარული და აი რამდენიმე ათეული წლის რამდენიმე კი არა, ათეული წლის წინ ჩამოშალა ის ბათქაში და აღმოჩნდა მე-11 საუკუნის წარწერა აღმოსავლეთ მხრიდან. სადაც წერია, რომ ვინმე გოდერძიმ, რომელიც ამბა ალავერდელსაც და ერისთავთერისავს ენათესავება, მან ისა მეხვაიშნე ეუბნება ღმერთს მეხვაიშნე ასეთი ტერმინი აქ ნახსენები მეხვაიშნე როგორც ჩანს იყავი შემწე ჩემი მეოხი იყავი ასეთი ფორმით არის და აქ და ძალიან საინტერესოა რომ აი ეს წარწერა მე-11 საუკუნის არის ჯერ კიდე მე-10 საუკუნეში კონსტანტინე აფხაზთა მეფე აფხაზთა ისევ მინდა გავიმეორო ეს დღევანდელი აფხაზეთი არ არის ის არის დასავლეთ საქართველოს ეგრის აფხაზეთი ანუ სუ სხვა იყო ეთნიკურად ეს აფხაზეთი და მისი მეფე კონსტანტინე ერედვი აი შიდა ქართლში წარწერა არის მე-10 საუკუნის წარწერის და იქ აწერია რომ როცა ილაშქრაო ქართლში და კახეთში კონსტანტინე აფხაზთა მეფემ დილას ცისკრად ალავერდს ილოცავ. ესე იგი, ეს არის უადრესი მოხსენიება ტაძრის წარწერაში, ერედვის ტაძრის წარწერაში, 906 წელია და აი ამ დროს ალავერდს ილოცა, ესე იგი, აი უკვე იყო ტაძარი, ოღონდ რა თქმა უნდა არა ასეთი დიდი და არა ასეთი гранდიოზული და პირველი მოხსენიება ლაპიდარულ ანუ ქვაზე შესრულებულ წარწერაში. ნუ შაჰაბაზმა კარგახანს ну რომ უარბია მერე კიდე იყვნენ აქ იდგნენ თურქმანები და აი ეზოში დარჩა იმათი კვალი ფეიქარხანი რომელიც ქართლის ისა კახეთის მართლად დანიშნეს მისი ის არის ესეთი გახსნილი სხვადასხვა მხარეს რამდენიმე მხარესა აქ ესეთი ფანჩატური დღესაც არის დარჩენილი
მაგრამ 1659 წელს საერთო ქართული მთიულეთი და კახეთის აჯანყება რო იყო, განდევნეს ეს თურქმანები და მერე ისევ შეკეთდა ალავერდი, ისევ დაიწყო მისი აღორძინება და ერეკლემ და ჯერ მანამდე მამამისმა 1752 წელს თეიმურაზ მეორემ აღადგინა კიდევ ერთხელ ერეკლეს მამამ. რატომ აღადგინა? იმიტომ რომ მიწის ძვრით ყოფილა დარღვეული. ანუ არა მარტო შემოსევები და ყველა მტერი პირველ რიგში ამ ცენტრს ჩვენ საყვარელ სულიერ ცენტრებს ანგრევდა, არამედ მიწის ძვრებიც ამხელა ნაგებობებს ძალიან სერიოზულად აზიანებდა და 1752 წელს აღუდგენია თეიმურაზ მეორეს და მის მეუღლე თამარს. და ამავე დროის არის გალავანი. აი ამ 1752 წლის. ნუ აქ ვინ აღარ მოღვაწეობდა, ნუ საერთოდ 27 სექტემბერს იმართება ალავერდობა, მაგრამ აქ მოღვაწეობდნენ ძალიან ცნობილი, აი ერთ-ერთი თქვათ გითხარით, რომ პეტრე კონჭოშვილი იყო ალავერდელი, მაგრამ კირიონ მეორეც მოღვაწეობდა ალავერდში და თეთრ გიორგიში და აი აქ კახეთში, შუამთაში იყო, ახალ შუამთაში და ალავერდში კირიონ მეორე, მერე კათალიკოსი. ასევე ნიკიფორე ირბახი, რომელიც, ანუ ირუბაქიძე ჩოლოყაშვილი, რომელიც მთელს ევროპაში მოგზაურობდა შემდეგ და განთქმულია, ნუ ცნობილია ნიკიფორე ირუბაქიძე, ანუ ირბახი, როგორც ეძახდნენ ევროპაში და მე-17 საუკუნეში. ისიც ალავერდში ერთი პერიოდი მოღვაწეობდა და უამრავი სხვა ძალიან ცნობილი პიროვნება და დღეს ხდება ალავერდის აღორძინება, ხდება აქ უკვე, ასე ვთქვათ, აი თანამედროვეობასთან მისი შეხამება, მაგრამ იმ ძველი სულიერი ფესვების შენარჩუნება და გაგრძელება. ხო, ახლა ჩვენ იმყოფებით შესანიშნავ ბუნებაში, სადაც თავის დროზე დააფუძნა მონასტერი, ესეთი განმარტოებითი მონასტერი შიომღვიმელმა. ღვიმელი იმიტომ დაერქვა, რომ ღვიმეში ცხოვრობდა, აქ სიღრმეშია. და მერე გახდა ეს ძალიან საპატიო მონასტერი, ზოგადად რო ვთქვათ ახლავე, ესე იგი გახდა სამეფო მონასტერი, უშუალოდ კათალიკოს ემორჩილებოდა და განსაკუთრებით აღმავლობა განიცადა დავით აღმაშენებლის პერიოდში, როდესაც დავითმა პირადად თავის მფარველობაში აიყვანა, ასე ვთქვათ, მონასტერი და ხშირად მოდიოდა აქ და მას ეხმარებოდნენ, ურჩევდნენ ბევრი, ესე იგი, მონაზონი და სამღვდელო პირი მას აქ როგორც მრჩევლები ისე ყავდა, განსაკუთრებით ესე იგი არსენის იყალთოელი, რომელთანაც არსებობს ჩანაწერები, რომ ძალიან ბევრ საკითხზე ეთათბირებოდა აქ, სწორედ შიომღვიმის ლავრაში. ნუ მოგვიანებით მერე მე-15 საუკუნიდან მოხდა მერე ისევ ამილახვრებისათვის ამ მონასტრის გადაცემა და სხვადასხვა დამორჩილება, სამთავისის მონასტერს ემორჩილებოდა, ფერისცვალების მონასტერს თბილისში და ამგვარად, ნუ დაემცრო შედარებით გვიან საუკუნეებში, მაგრამ მისი ესეთი ძალიან დიდი მნიშვნელობა მთელი, ასე ვთქვათ, მისი როგორც არაჩვეულებრივი სიწმინდის შემცველი, იმიტომ რომ თვითონ მამაშიო აქვე გარდაიცვალა და იმ იქვე დაკრძალეს, იმ ღვიმეში, დიდ სიღრმეში, სადაც ბევრი წლების მანძილზე გაატარა მან თავისი ცხოვრება და ნუ გარშემო აი მოხდა კომპლექსი აშენება, ეს მოგვიანებით ჯერ მის დროს მე-17 საუკუნეში, მერე მე-11 საუკუნეში, მე-12 საუკუნეში და
ну мере гуян мохта рамденджерме монастес тавс даесхнен эс чоулебриват хтебода могехсенебат შემოსევების შედეგად და მერე გახდა საჭირო მისი აღდგენა და აღადგინა ორმა გივი ამილახვარმა მე-17 საუკუნეში და მე-18 საუკუნეში და გივი ანდუყაფარიძემ და გივი იოთამისძე ამილახვრება და მის ამის შესახებ წარწერები არსებობს აქ სათანადო ადგილას მერე ბოლოს მე-19 საუკუნეში მოღვაწეობდა ალექსანდრე ოქროპირიძე და მან მოახატინა ის ეკლესია რომელიც აშენდა შიომღვიმელის ღვიმის თავზე. Ну, თუმცა აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს მოხატვა საკმაოდ როგორ გითხრათ, არ იყო მიზანშეწონილი, რადგან ძველი თუ რამე იყო წაიშალა და მე-19 საუკუნის მიწურულში რუსმა მხატვარმა ანდრეევმა მოხატა თან რის მიხედვით მიხეილ საბინინის 50 წმინდანის ცხოვრება რომელიც გამოსცა მიხეილ გობრონ საბინინმა იქ რაც არის სურათები იკონოგრაფიული ტიპები რაც შექმნა საბინინმა ვთქვათ წმინდანების აი ის იქნა გამოყენებული და ისინი არის ფერადოვნად გადმოცემული ასე რომ ეს ბოლო ეტაპია აი თვითონ დაკავშირებული ამ შიომღვიმელის სასწაულებთან თქვათ ხელში რო ცხელი ქვა უჭირავს და ხო ნაკვერცხალი ხო და აი ეს ყველაფერი ძალიან ფერადოვნად კი არის მაგრამ რა თქმა უნდა მიზანშეწონილი არ იყო თუ რაიმე ძველი იყო წაიშალა აი ამ და თანაც დიდი კონფლიქტი ჰქონდათ მიხეილ საბინინთან მათ ცალკე უნდა დააღდგენა ამ შიომღვიმის ლავრის და არ მისცა უფლება წმინდანად შერაცხულმა ალექსანდრე ოქროპირიძემ და თვითონ მისი წიგნიდან აიღო ეს სიუჟეტები და მერე საბინინი ჩიოდა რომ თუ მე ესეთი ცუდი ვარ და ტერი ვარ ჩემი წიგნიდან რატო აიღო ეს სიუჟეტები ესე იგი მთელი ამბავი იყო დაკავშირებული ასე რომ მთელი საუკუნეების მანძილზე ხდებოდა განახლება და დაანგრევა და განახლება ხო ახლა ვდგევართ იმ შესასვლელში, რომელსაც მივყევართ წმინდა შიოს ბოლო მისი 10 წლეულის მანძილზე, სადაც მან გაატარა წლები. აქ დამკვიდრების შემდეგ წმინდა შიოს მრავალი საოცრება მიეწერება, მათ შორის აი ცხელი ესე იგი ნაკვერჩხალი ხელში ეჭირა და ხელი არ დაეწვა და პირველადაც იმ ადგილას ააშენა ეს ეკლესია, სადაც პოლიზევით კენ წავედა. ეს ერთ-ერთი მისი იმის ის არის. მისი სასწაულმოქმედებიდან ერთ-ერთი მათგანია. აი გამოსახული ხშირად და აი ნახოთ კიდევ შევიდეთ ნახოთ მისი განსასვენებელი. რა თქმა უნდა გვიან არის გაკეთებული, მაგრამ ძველ სტილში, იმ სტილშია გაკეთებული, როგორ ის იყო ამ უძველეს ტაძარში კანკელი. უძველეს როგორ აი მე-7 საუკუნეში დაარსდა და მე-11-ში ხელმეორედ მოხდა მისი ასე ვთქვათ გაფართოება და აი იმ კანკელზე, აი ამ სტილში იყო მწვანე ქვაზე გამოსახული წმინდა შიო და მისი სასწაულები. ეხლა ის კანკელი წაღებულია ის ფილები თბილისში ესე იგი ხელოვნების მუზეუმში და აი ზუსტად იმ სტილს ასახავს აქ მისი აი აძერია წმინდა შიო სამთავრულით და ну ასე ვთქვათ მიბაძულია იმ სტილისთვის აბსოლუტურად რაც ეს ალბათ 13 ასურელი მამა ერთ-ერთი მოგხსენებად შიომღვიმელი იყო აი ამ ვიწრო სენაკში, რომელსაც აი ზევიდან აწვდინენ საჭმელს, ძალიან მინიმალურს და წყალს,
აი აქ იყო ათეული წლების მანძილზე. აი ამ ღვიმეში გაატარა თავისი სიცოცხლის ბოლო წლები და ნუ ეს არის აშკარად აი ამ ნუ როგორ გითხრათ ასკეტური ცხოვრების ერთ-ერთი გამოვლინება და ის ძალიან გავრცელებული იყო საიდანაც მოვიდა. მოიხსენიება სიმონ მესვეტე არა იგივე მეექვსე მეშვიდე საუკუნეში მცირე აზიაში რუსეთზე ცხოვრობდა და ერთ-ერთი გამოვლინება აი ამ ასკეტური ცხოვრების იყო პირიქით აი მღვიმეში ღრმად სიბნელეში აქ თითქმის აბსოლუტური სიბნელე იყო ზევიდან ძალიან მცირე შუქი ჩამოდიოდა მცირე სინათლე ამჟამად ჩვენ შემოვედით დიდებული სამთავისი სტაძრის ეზოში ეს თვითონ შემოსასვლელი არის მე-18 საუკუნის ზევიდან შემდეგ დააშენდა როგორც ეპისკოპოსის პალატი ამ შემოსასვლელის საზეიმო შემოსასვლელის თავზე რაც შეეხება სამთავისის სტაძარს ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული მე-18 საუკუნის სტაძარი სვეტი ცხოველთან და ალავერდის თუ ბაგრატის ტაძართან ერთად მე-11 საუკუნის 30-იან წლებშია აგებული თუმცა როგორც ჩანს უფრო ადრე იყო აქ ტაძარი იმიტომ რომ მეექვსე საუკუნის დროს მეექვსე საუკუნეში როდესაც შემოვიდნენ ასურელი მამები ერთ-ერთი мама იყო სამთავნელი და ეს დორე რომლის ცალკე ცხოვრება არ არის შემორჩენილი მაგრამ სხვა მამების ცხოვრებიდან შეიძლება ამოკრეფა მისი ბიოგრაფიის ეხლა რაც შეეხება ამ ტაძარს ეს გრანდიოზული და ძალიან შთამბეჭდავი ტაძარი ააშენა ილარიონ ვაჩესძე ყანჩაველის ძე რომლის რამდენიმე წარწერა იყო ერთ-ერთი იქ სადაც ზუსტად მოხსენიებული იყო 1020 წელი ქრონიკონით ეს წარწერა დღეს აღარ არსებობს მაგრამ არის სხვა წარწერები 1050 წლის სადაც იგივე პიროვნება ამბობს რომ აშენა ალაყაფის და კარები და განა ესე იგი ამაში ჩადო თავისი დიდი სახსრები და მონდომება და ეს ილარიონ ვაჩესძე ყანჩაელი ესე იგი არის ერთ-ერთი მთავარი მაშენებელი ყანჩაეთის ტაძრის ნუ მანამდე სანამ ეს ტაძარი აიგებოდა იყო ცირე ტაძარი გვერდით რომლის გათხრებიც არის ახლა მიმდინარეობს და თვითონ ეს ტაძარი ეს თითქმის ხელუხლებელია თუ არ ჩავთვლით დასავლეთის კედელს და გუმბათს რომელიც მე-15 საუკუნეში დაზიანდა მაგრამ საბედნიეროდ ამილახვრებმა რომელთა ხელშიც გადავიდა ზედგინიძე ამილახვრების ხელში გადავიდა სამთავისის მონასტერი როგორც საძვლე მე-15-ის მერე კარგად აღადგინეს არ არის შეუსაბამავა პროპორციებში და კედელიც დასავლეთის კედელიც საკმაოდ კარგად ეხამება დანარჩენ არქიტექტურულ დეტალებს და კარგად იქნა აღდგენილი. ხოლო ყველაზე კარგად შემონახულია აღმოსავლეთის ფასადი წარწერით და დეკორაციებით ჩვეულებრივი ქართული ტაძრებისთვის დამახასიათებელი მე-11 საუკუნის ტაძრებისთვის და შესანიშნავი ჩუქურთმებით, რომელიც ნახვათ შეგვიძლია აღმოსავლეთის მხრიდან.
ყველანაირად არის გაფორმებული ძალიან ლამაზად, სადაც ასევე ისინი ნახეთ, აი არაჩვეულებრივად არის ეს ფანტასტიკური ცხოველი ჩართული, ასევე რომბები დამახასიათებელი, აი ეს რომბები, რომელიც მე-11 საუკუნის ტაძრებისთვის არის დამახასიათებელი, ნიშები ასევე მე-11 საუკუნის ტაძრის თითქმის ყველას აი ამ პერიოდისას გააჩნია აი ესეთი ნიშა, ანუ აი ესეთი ჩაღრმავებული ადგილი და ზევით უზარმაზარი ჩუქურთმიანი ჯვარი ზევით და აი ვაჩეს ძე ყანჩაელის, ესე იგი ილარიონ ვაჩეზე ყანჩაელის წარწერა. ოდნავ დაზიანებულია ნაწილი, მაგრამ რაც არის, აი ძალიან ლამაზად არის შესრულებული და ესე იგი მთავარი, ვინც შეასრულა, ესე იგი ვინც ააგო ეს ტაძარი, არის ილარიონ ვაჩეზე ყანჩაელის ძე. ეს ყანჩაელი რა არის, შეგვიძლია ვთქვა? ყანჩაეთი, სოფელი ყანჩაეთიდან იყო, რომელიც დღეს ახალგორის რაიონშია ოკუპირებული რუსების მიერ და აი ყანჩაეთის მონასტერია იქ უძველესი. ყანჩაელი ალბათ იყო ყანჩაეთიდან, სწორედ ეს ვაჩე ყანჩაელი და საერთოდ სამთავისის მონასტერს ემორჩილებოდა ეს ყანჩაეთი და იქაური მონასტერი და იქაური ეკლესია. Ну, ესე იგი, თითქმის ესე იგი ეს მხარე აღმოსავლეთი არის უცვლელად შენარჩუნებული. მთელი დეკორით, მორთულობით, სხვადასხვა ესე იგი ისეთი ცხოველებით, აი ფანტასტიკური ცხოველებით, გრიფონებით, რომლებიც რაღაც ორგანულად არის ჩართული ჯვართან და ქრისტიანულ აი ჯვარი ნახეთ თუ როგორ არის ჯვარი გაფორმებული და აი ამ ქრისტიანულ ორნამენტიკასთან. ასევე გაფორმება იმისი, რა ქვია, სარკმლების გარშემო. ასე რომ ერთ-ერთი კლასიკური მაგალითია. აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმდენად ეს იყო სამაგალითო ეს ტაძარი, რომ როდესაც თბილისში ქაშვეთის ტაძრის განახლება დაიგეგმა მეოცე საუკუნის დასაწყისში, იმიტომ რომ ძველი ქაშვეთის ტაძარი იყო ძალიან მოძველებული, კოშკზე დადგმული სამრეკლო იყო ფაქტიურად, გადაწყდა, რომ სწორედ ეს ტაძარი აეღოთ როგორც ნიმუში, რომლის მიხედვით ააშენებდნენ ქაშვეთის ახალ ეკლესიას. და სწორედ აქ ჩამოვიდნენ აი ამ ნიმუშის სახილველად და ასაღებად ზომების და მართლაც დიდი ბრძოლით, იმიტომ რომ არ უნდოდა რუსულ ხელისუფლებას ამ ქართული ტაძრის ასლის აშენება თბილისის ცენტრში, მაგრამ ჩაერია ილია ჭავჭავაძეც და გამორჩეული ქართველები, სავარაუდოდ აი ეს ძალიან ცნობილი მეცენატები და მოხდა სწორედ აქედან ასლის აღება და ამ ტაძრის მიხედვით თბილისის ცენტრში ქაშვეთის ეკლესიის აღება მეოცე საუკუნის დასაწყისში. და იმდენად ლამაზად შესრულდა, რომ როდესაც ეს ასლი, რომ ასლია სამთავისისა, რომ როდესაც დადგა მერე ბოლშევიკების დროს ეს საკითხი, რომ დაენგრიათ როგორც ახალი და არაფრის სიძველის მქონე ტაძარი თბილისის ცენტრში, მისმა სილამაზემ და იმან, რომ ის იყო ასლი ამ დიდებული ტაძრის, გადაარჩინა ის დანგრევას. ის ქაშვეთიც ამილახვრების კუთვნილება იყო და მათი ნება იყო და მათი სურვილი, რომ სწორედ ამ სამთავისის, მათი საცვალედ გადაქცეული სამთავისის ტაძრის მიხედვით აგებულიყო. ისე რომ აი ესეთი საინტერესო ისტორიაც არის დაკავშირებული სამთავისის დიდებულ ტაძართან. ჩვენ ვიცით, რომ აქვე დაიკრძალა ის ერთ-ერთი 13 ასურელი მამათაგან, ისიდორე სამთავნელი, რომელიც აქ მეექვსე საუკუნეში დაფუძნდა და ერთ-ერთი ფუძემდებელია ამ სამონასტრო კომპლექსის. იყო ადრე, აგერ ალბათ ის ძველი ტაძრის ნაშთებია ნაპოვნი და იყო აგერ კიდევ პატარა ტაძარი, რომელიც მომცრო ალბათ არ იყო საკმარისი ამ
იმისთვის სამწყსოსთვის და იმისთვის კიდევ რომ აი გამოჩენილიყო რამდენად დიდებულია მე-11 საუკუნის საქართველოს ეკონომიკური და პოლიტიკური თუ თუ რელიგიური სიტუაცია რომ აი ასეთი დიდებული ტაძარი ყველა მხრივ დიდებული ტაძარი იქნა აგებული ამ ადგილას და ისიდორე სამთავნელი აქ უნდა იყოს განმოცემით თვითონ ტაძარში დაკრძალული. როგორც ხედავთ, არის საკმაოდ დიდი ტაძარია, საკმაოდ დიდი ტაძარია, აი გათხრების შედეგად, თორე საერთოდ არ ჩანდა, სულ მიწით იყო დაფარული და ამ ბოლო 10 წლეულებში გაითხარა. აღმოჩნდა რომ აი ნახეთ მარტო ეს არის სა იმისი დიდი რა ქვია, სვეტების კვარცხბეკები და აქედან გამომდინარე საკმაოდ დიდი ტაძარი გამოდის. წარმოიდგინეთ რამ ხელა სვეტები იქნებოდა. ის სვეტები ალბათ ხისა იყო. და არ ჩანს არც დანგრევის კვალი, არც ხანძრის კვალი, მაგრამ როგორც ჩანს უკვე აღარაწყობდა მაშინდელ როგორც თქვი მაშინდელ ესე იგი ქართლის რელიგიურ და პოლიტიკურ მეთაურებს აი ეს ძველი ეს იქნებოდა რომაული სტილის არაგუმბათოვანი ტაძარი, მიუხედავად იმისა, რომ შიგნით ფართობი საკმაოდ დიდია, ეს არ იყო მთავარი ეტყობა გადაწყვეტა, გადამწყვეტი. და არ ჰქონდა, როგორც ჩანს, არ ჩანს გარშემო და არც შიგნით გათხრების დროს ჩუქურთმები ქართული ტაძრებისთვის დამახასიათებელი სილამაზის მორთულობა. და გადაწყდა უფრო დიდი ტაძრის და შთამბეჭდავი ტაძრის აშენება. და თვითონ ეს ტაძარი იმდენად მერე დაივიწყეს სამღვდელოებამაც და ხალხმაც, რომ მთლიანად მიწით იყო დაფარული და არ ჩანდა არაფერი. და აი შიგნით ალბათ აი ასეთი იატაკი იყო იმითი მოჭიქული აგურით.